Socialuri media 21-ე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დროის ფლანგველია ალბათ. თავისთავად სოციალური მედია ძალიან კარგი რამ არის, უბრალოდ თავარია სწორად გამოვიყენოთ და ჩვენ ვმართოთ, აქეთ არ გმართოს აი ამ პროგრამებმა. ორი რჩევა, რაც მინდა გაგიზიაროთ, გამოიყურება შემდეგნაირად, ანუ ორი შეკითხვა შეიძლება ასე ვთქვათ, რაც უნდა დაუსვათ ჩვენს თავს, არის შემდეგი. პირველი შეკითხვა არის, რომელი პროგრამები მომწონს და რატო. რამოდენიმე პროგრამაა ხო სოციალური მედიის და არასწორი სტრატეგია იქნება, რომ ყველაფერზე დავრეგისტრირდეთ და ყველა პროგრამას დაუთმოთ დრო. Სავარაუდოდ მე თუ მომწონს ფოტოების გადაღება და ამ ფოტოების გაზიარება, ალბათ ინსტაგრამია ჩემთვის ყველაზე შესაბამის. თუ მეგობრებთან კომუნიკაცია მომწონს, შეიძლება ფეისბუქია ჩემთვის ყველაზე შესაბამის. თუ პროფესიული მიზნებისთვის მინდა გამოვიყენო სოციალური მედია, მაშინ ალბათ LinkedIn-ზე უნდა დავრეგისტრირდე და LinkedIn-ი გამოვიყენო და ასე შემდეგ. გააჩნია ჩემი ინტერესები რა არის, ინტერესებიდან გამომდინარე უნდა შევარჩიო პროგრამა, ხო? ეს ცალსახად არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თქვათ ის პროგრამა კარგია და ეს პროგრამა ცუდია. ყოველთვის არის გააჩნია მე რა ინტერესები მაქვს. მეორე შეკითხვა, რაც უნდა დაუსვათ საკუთარ თავს, არის რა ინფორმაციის მიღება მსურს და რა დოზით. Titol პროგრამას აქვს იმის საშუალება, რომ თქვენ გაფილტროთ ის ინფორმაცია, რაც თქვენამდე მოდის. მაგალითად, Facebook-ს აქვს იმის საშუალება, რომ 30 გვერდს, ან 30 ადამიანს მიუთითოთ მაჩვენე პირველ რიგში, ანუ see first, და დაჯგუფებულად, როდესაც პროგრამაში შეხვალ, დაჯგუფებულად ამ ადამიანების თუ გვერდების ინფორმაციას ერთად გაჩვენებთ და შეგიძლიათ საერთოდ იმის იქით მეტი არც არაფერი აღარ დაათვალიეროთ და მეტი არაფერი არ ნახოთ. ასევე ძალიან კარგი ფუნქცია, რაც აქვთ ამ პროგრამებს, არის ის, რომ გააკონტროლოს დრო თქვენთვის. თქვათ, თქვენ შეგიძლიათ მიუთითოთ, რომ დღეში მხოლოდ 9:30 საათი გსურთ, რომ გაატაროთ ამ პროგრამაში და როდესაც გავა ეს 9:30 საათი, თქვენ მიიღებთ შეტყობინებას, რომ 9:30 საათი უკვე გასულია და ნუ მე შემდეგ უკვე თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ გადაწყვეტილება, დახუროთ პროგრამა თუ გააგრძელოთ ამ პროგრამაში ყოფნა. დაფიქრდით ეს რჩევები როგორ შეიძლება გამოიყენოთ not თქვენთვის, რომ რაც შეიძლება ესეთი ანუ თქვენი გადაწყვეტილებით დახარჯოთ დრო სოციალურ მედიაში, ანუ თქვენ მართოთ სოციალური მედია და აქეთ არ გმართოთ მან. სატელეფონო ზარებით შეიძლება მნიშვნელოვან დროის მფლანგველად იქცეს ჩვენს ყოველდღიურობაში და ძალიან ხშირად არის ხოლმე, როცა ვზივარ, თქვათ, მნიშვნელოვან საქმეს ვაკეთებთ, რაღაც დოკუმენტს წერთ პირობითად, გვირეკავს ტელეფონი, პასუხობ, თქვათ, ერთი 10 წუთი ვსაუბრობთ, გადავერთეთ ამ საკითხზე და უკან რომ გადმოვერთვებით ისევ ამ თემაზე, აღარ გვახსოვს სად გავჩერდით, რის დაწერას ვაპირებდით, რას ვაკეთებდით და მე როგორღაც აღვიდგენთ, გავაგრძელებთ ამ ჩვენს საქმეს და ისევ ტელეფონი რეკავს, ისევ იქეთ უნდა გადავერთოთ. ამაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ აი ესეთი გადართვა გადმორთვები ზრდის დროს, სამუშაო დროს, ანუ უფრო მეტი დრო გვჭირდება იგივე საქმის გაკეთებისთვის, ამცირებს ხარისხს, ანუ დიდი შანსია, რომ შეცდომები დაუშვათ, ან ისეთი კარგი ხარისხის არ გამოვიდეს ის ჩვენი დოკუმენტი, როგორიც გამოვიდოდა თქვა სხვა შემთხვევაში, და ზრდის ასევე ჩვენი სტრესის დონეს და დღის ბოლოს შეიძლება ძალიან დაღლილად ვგრძნობდეთ თავს, მაშინ როცა შეიძლება ბევრი არც არაფერი გაგვიკეთებია და დასრულებული საკითხი შეიძლება არც გვაქვს. რჩევები, რაც შეგვიძლია გავითვალისწინოთ, არის შემდეგი. პირველი რჩევა, გვირჩევენ, რომ ხანდახან შეიძლება და ვინც გვირეკავს ამ ადამიანს უთხრათ, რომ მოგვიანებით გადმოგირეკავ, თუ პრობლემა არ იქნება. ხო? ჩვენს კულტურაში, ანუ ქართულ კულტურაში ზოგადად არის მიღებული ძალიან ხშირად ვეკითხებით, ხო? როდესაც სადმე ვრეკავთ, კითხავს სავთ ხოლმე, რომ ცუდ დროს ხომ არ გირეკავ, ან 5 წუთი თუ გაქვს, ან 10 წუთი თუ გაქვს რაღაც რო გითხრა. თუმცა ვინც პასუხობს ტელეფონს, ძალიან იშვიათად გვეუბნება, რომ დიახ, ცუდ დროს მირეკავ და ცოტა მოგვიანებით დამირეკე. რაც პროდუქტიულობისთვის არის ძალიან ცუდი.
ანუ ხანდახან არაუშავს ჩვენი პროდუქტიულობისთვის, რომ დამრეკს ძალიან ზდილობიანად ვთხოვოთ, რომ ნახევარ საათში გადმოგირეკავ, ან ერთ საათში გადმოგირეკავ, თუ პრობლემა არ იქნება. რა თქმა უნდა, ხანდახან იქნება პრობლემა და ხანდახან გვეტყვიან, რომ არა, ძალიან სასწრაფოა და აი ეხლავე იქნება მომისმინო და ცხადია, მაგ შემთხვევაში უნდა მოусმინოთ და გადმოვერთოთ ამ საქმეზე, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 90% შემთხვევაში მაინც ალბათ პასუხი მეორე მხრიდან იქნება, რომ კი, არანაირი პრობლემა არ არის, დაგელოდები მაშინ ერთ საათში, რომ დამირეკო, ან ერთ საათში მე თვითონ გადმოგირეკავ. მეორე რჩევა, რასაც გვირჩევენ, არის გამოყოფილი დრო. გაცილებით უფრო პროდუქტიულები ვართ, როცა ერთგვაროვან საქმეებს ერთად ვაჯგუფებთ და ისევ აკეთებთ, ხო? მაგალითად, თუ დასარეკი მაქვს 10 კლიენტთან, მირჩევენ, რომ ბარემ ერთად დავრეკო და ტელეფონს როცა ავიღებ ხელში, ბარემ ყველასთან ჩამოვრეკო, სადაც ჩამოსარეკი მაქვს და შემდეგ უკვე დავკონცენტრირდე სხვა ტიპის საქმეზე. ასევე კიდევ ერთი რჩევა, რაც ძალიან გამოგვადგება, არის გამორთული ზარები. როდესაც ტელეფონის ზარები არის ჩართული, ტელეფონზე მოგვდის 1000 მესიჯი, 1000 რაღაცა სხვადასხვა მეგობრებისგან, შეიძლება შეტყობინება სოციალური ქსელებიდან, შეტყობინებები, რაც შეიძლება სერიოზულად გვაცდენდეს. ამიტომ ჯობს, რომ მუშაობის დროს ზარები იყოს გამორთული და ცხადია, ნუ თუ ზარი შემოდის, ამას ჩვენ მაინც ხედავთ, ვიბრაციით გავიგებთ, სავარაუდოდ ამას. ასე რომ აი ეს ზედმეტი შეტყობინების ზარები თუ იქნება დადუმებული, გაცილებით უფრო პროდუქტიულები შეგვიძლია ვიყოთ. ნახეთ, შეხედეთ, დაფიქრდით, როგორ შეგიძლიათ მოარგოთ ეს რჩევები თქვენს რეალობას, რომ გახდეთ უფრო პროდუქტიულები.